Lea Gilauri ertertia wins kartul bankeps ipotekuri seskhis asagebat miakitkha. Imis miukhedavat rom seskhi ramdenime tslis tsina igo miichnes rom seskhi shesadzloa masats gaudzvirdes. Ratkhon saprotsento ganakveti to gaizarda bankebshi, is adamiani vegar gadaixtis im tankhas. Me vfikrop ro es aris khelshekrulebis darghovats, imto rotsa khelshekrulebas atserkhas adgeba ormkhrevi khelshekruleba i gatholisnebuli unda iqos ara marto bankis interesebi, klientis interesebi. Maia Makharadze ipotekit da zaralebulta gaertianebas tsarmoadgens. Sakutari gamostilebit ambobs rom im gaugebrobashi romelshits dges aris tavis droze saprotsento ganakvetebis tsulilebis shedegad aghmochnda. Ეს იქნება კატასტროფა. Ეს იქნება ქვეყნის დასამარება, ხალხის ისედაც გაუბედურებული ხალხის უფრო მეტად გაუბედურება. Იმიტომ რომ არაფრით არ შეიძლება ჩვენ ველოდებოდით რომ ეს საპროცესო განაკვეთი დაიწევდა და მივიღეთ რა, რომ ესე იგი უფრო მეტად შეიძლება გაიზარდოს 8%-ამდე. Ლარში გაცემული იპოთეკური სესხების გაძვირებაზე საუბარი მას შემდეგ დაიწყო, რაც ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთი 0.25%-ით გაზარდა. ეროვნული ბანკის გადაწყვეტილება საქართველოში მოქმედი ბანკებისთვის იპოთეკურ სესხებზე საპროცენტო განაკვეთის გაზრდის საბაბი რამდენიმე დღეში აღმოჩნდა. ბანკების ასოციაციისა და კომერციული ბანკების წარმომადგენლები კი ერთხმად აცხადებენ, რომ მომხმარებლები საპროცენტო განაკვეთის შესაძლო ცვლილებაზე თავიდანვე იყვნენ ინფორმირებულნი. რეფინანსირების განაკვეთა ეჭდრო 0.25%-ით აიწია და ბუნებრივ ვიარეს იმ სასკებზე რომელიც რეფინანსირების განაკვეთს იყო მემული. ბუნებრივია, იქაც მოხდებოდა კორექტივები, ეს ხელშეკრულებით გათვალისწინებული არის. Შეიძლება სამომავლოდ რეფინანსირების განაკვეთა დაიწიოს და ბუნებრივია არის, იქაც დაიწიოს სასკები, ისე რომ ამაში რაიმე მოულოდნელი არც ერთი სასკებისათვის, რომელსაც რეფინანსირების განაკვეთს მემული სასკები აქვს, მათთვის ეს მოულოდნელი არ უნდა იყოს. ჩვენ კლიენტებს, ვისაც კონტრაქტში ედო და აღებული ჰქონდათ ისეთი სესხი, რომელიც მემული იყო რეფინანსირების განაკვეთზე, შესაბამისად მათ 0.25%-ით გაიზარდებოდ განსახდელი. ეკონომიკის ექსპერტი კახა ჯაყელი განმარტავს, რომ საპროცენტო განაკვეთების გაზრდა ერთის მხრივ დადებითია, რადგან ამას ბაზრის მზარდი მოთხოვნა განაპირობებს, თუმცა მეორეს მხრივ იმ გართულებებზე საუბრობს, რომელიც თავად მსესხებლებს შეიძლება შეექმნათ. ბაზრზე ეს გამოიწვევს გაცილებით უფრო მეტ სოციალურ დაძაბულობას, რადგანაც უფრო მეტი ხალხი გაეხვევა, რასაც ქვია, აი ამ იპოთეკურ კრედიტებში და ეს ხალხი გარკვეულწილად, ხომ ვიცით, რომ ესე იგი რაც უფრო მაღალია საკრედიტო განაკვეთი, მით უფრო მეტია შესაბამისად საბოლოო ჯამში იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებიც ვარდებიან ძალიან მძიმე კაბალურ სიტუაციაში. ეროვნული ბანკის რეფინანსირების განაკვეთზე მიბმული სესხები ბანკებმა ბაზარზე 2010 წლიდან გამოიტანეს.